შუადღემ მშვიდობის თქვენ უყურებთ ქალების ნარატივს. მე მარიამ იზორია ვარ და დღესაც ტრადიციულად იმ ადამიანების ისტორიებს გაგაცნობთ, ვისი იდეებიც რეალურ შედეგებად იქცა. წინ საინტერესო ერთი საათი გველოდება ახალი პერსპექტივებითა და ადამიანებით. დღევანდელ გადაცემაში ხელოვნურ ინტელექტზე და ორგანიზაციებში მის როლზე ვსაუბრობთ. ამ მიმართულებით საინტერესო რჩევებს მოვისმენთ მარიკა კლდიაშვილისგან, BYS ჯორჯიას თანადამფუძნებლისგან. ჩვენი სტუმარი იქნება ასევე სალომე გაჭავა, HR პროფესიონალთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი და ნინო კაკაბაძე, Proxima Solution ODU-ს პროდუქტის განვითარების ხელმძღვანელი. ეს ყველაფერი ოდნავ მოგვიანებით, მანამდე კი საქართველოსა თუ მსოფლიოში არსებულ ამბებს გადავხედოთ. მთავრობა სახელმწიფო უნივერსიტეტებში კვოტებს ჟურნალისტიკის ფაკულტეტზეც ამცირებს. საქართველოს მასშტაბით წელს კვოტა 240-დან 165-მდე მცირდება. საკანონმდებლო მაცნეზე გამოქვეყნდა 2026 წლის საბაკალავრო პროგრამებისთვის გამოყოფილი კვოტები, რომელთა მიხედვითაც ერთი ქალაქი ერთი ფაკულტეტის ფარგლებში თბილისში სახელმწიფო უნივერსიტეტებს შორის ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე მიღება იქნება მხოლოდ TSU-ს, ამასთან თავად TSU-შიც 2025 წელთან შედარებით მიღების მოცულობა მცირდება. ესტონეთის საზოგადოებრივი მაუწყებლის ინფორმაციით, ესტონეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს გადაწყვეტილებით ელჩი მარგე მარდისალუ კაჰარი საქართველოდან სომხეთში გადაყავს. აქამდე ორივე ქვეყანას სომხეთსა და საქართველოს ერთი ელჩი ფარავდა, რომლის რეზიდენციაც თბილისში იყო. თბილისში ესტონეთის საელჩო დროებითი საქმეთა რწმუნებული ხელმძღვანელებს და უცნობია, როდის დანიშნავს ესტონეთის მთავრობა საქართველოში ელჩს. საქართველოს მთავრობა უახლოეს დღეებში გამოაცხადებს თბილისის შემოვლითი მაგისტრალის ყველაზე მნიშვნელოვანი 22,5 კილომეტრიანი ავჭალა აეროპორტის მონაკვეთის მშენებლობის საერთაშორისო ტენდერს. ამის შესახებ ინფრასტრუქტურის მინისტრმა რევაზ სოხაძემ განაცხადა. წინასწარის შეფასებით ამ ტენდერის სავარაუდო ღირებულება $300 მილიონ, ანუ 835 მილიონ ლარს შეადგენს, თუმცა მისი ღირებულება ტენდერის გამოცხადების შემდეგ გახდება ცნობილი. 2026 წლის იანვარში საქართველოს ექსპორტმა $480 მილიონი შეადგინა. ამის შესახებ საქსტატის მიერ გამოქვეყნებული წინასწარი მონაცემებით ხდება ცნობილი. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ექსპორტის მოცულობა 19%-ით არის გაზრდილი, რაც შეეხება იმპორტის მაჩვენებელს, ის $1,170 მილიონი ტოლი იყო, რაც წინა წელთან შედარებით 34%-ით არის შემცირებული. მილან კორტინას ზამთრის ოლიმპიურ თამაშებზე ერთ-ერთ ყველაზე მოულოდნელად პოპულარულ პროდუქტად ტინა და მილო იქცა ორითილისმა ყარყუმი, რომლებიც ზამთრის ოლიმპიურ და პარაოლიმპიურ თამაშებს წარმოადგენენ. მათი ფუმფულა სათამაშოები თვალის დახანხებებაში ქრება მაღაზიებიდან. ოლიმპიადის დაწყებიდან ერთ კვირაზე ნაკლებ დროში სათამაშოები სრულად გაიყიდა იტალიის მასშტაბით არსებულ მაღაზიებში და თამაშების ოფიციალურ ვებგვერდზეც. როგორც კი მარაკი ივსება, ის მყისიერად იწურება, მიუხედავად იმისა, რომ ტინა და მილო გამოსახულია სხვა ოლიმპიურ პროდუქციაზეც, მაისურებზე, ყავისჭიქებზე და სხვა აქსესუარებზე, ყველაზე დიდი მოთხოვნა სწორედ ფუმფულა სათამაშოებზე ფიქსირდება. Apple-ის მოყვარულებისა და ინვესტორებისთვის მორიგი იმედგამოძვრებელი სიახლე გავრცელდა, როგორც ჩანს, სირის ფუნდამენტური განახლება, რომელიც ხელოვნური ინტელექტის ინტეგრაციას გულისხმობს, კიდევ ერთხელ გადაიდო. მიუხედავად იმისა, რომ კომპანია 2026 წლის დასაწყისისთვის სრულად ახალ, უფრო გონიერ და AI-ზე ადაპტირებულ ასისტენტს გვპირდებოდა, უახლესი ცნობებით პროცესი ისევ შეფერხდა და ფუნქციების დიდი ნაწილი წლის ბოლომდე ვერ იქნება ხელმისაწვდომი. მიუხედავად იმისა, რომ 2026 წელს კომპანიის მარკეტინგული კამპანიის მთავარი ქვაკუთხედი Apple Intelligence უნდა ყოფილიყო, iPhone-ის მომხმარებლებს ისევ მოძველებულ და აწუყვე ირელევანტურ ხმოვან ასისტენტთან მოუწევთ შეგუება AI-ის ინტეგრირება და პროცესებში. არა მხოლოდ ტექნოლოგიურ სფეროში, ეს იქნება ჩვენი დღევანდელი თემა, რომელსაც რამდენიმე წუთში უკვე სტუმრებთან ერთად ჩავშლით. ხელოვნური ინტელექტი თანამედროვე ბიზნეს პროცესებში აღარ მოიაზრება მხოლოდ დამხმარე ტექნიკურ ინსტრუმენტად, არამედ ის გვევლინება სტრატეგიულ ინტელექტუალურ პარტნიორადაც, რომელიც რადიკალურად ცვლის ოპერაციულ ეფექტიანობასა და დროის მართვის სტანდარტებს. მისი მთავარი როლი რუტინული და მექანიკური სამუშაოს ავტომატიზაციასა და მონაცემთან სწრაფ ანალიზშია, რაც ადამიანურ რესურს საშუალებას აძლევს გათავისუფლდეს რუტინული ამოცანებისაგან და უფრო მეტად ფოკუსირდეს კრეატიულ, სტრატეგიულ და მაღალი
მთავარი ღირებულების შემქმნელ საკითხებზე. ამ მიმართულებით საყურადღებოა ჰარვარდის ბიზნეს სკოლისა და Boston Consulting გრუპის მიერ ჩატარებული მასშტაბური კვლევა, რომელიც ცოდნაზე დაფუძნებულ სამუშაოებს ეხებოდა და ნათლად აჩვენა ტექნოლოგიის გავლენა პროდუქტიულობაზე. კვლევის თანახმად ის თანამშრომლები, რომლებიც სამუშაო პროცესში AI-ს იყენებდნენ, დაკისრებულ მოვალეობებს 25%-ით უფრო სწრაფად ასრულებდნენ, ხოლო შესრულებული სამუშაოს ხარისხი 40%-ით აღემატებოდა მათ შედეგებს, ვინც ტექნოლოგიას არ იყენებდა. ეს მონაცემები ცალსახად ადასტურებს, რომ ხელოვნური ინტელექტი არა მხოლოდ ამარტივებს პროცესებს, არამედ მნიშვნელოვნად ზრდის ადამიანის შესაძლებლობებს, რაც მას შეუცვლელ აქტივად აქცევს კონკურენტულ გარემოში. სწორედ ტექნოლოგიური პროგრესისა და ადამიანური პოტენციალის ამგვარ სინთეზზე, მომავლის უნარებსა და AI სტრატეგიულ მნიშვნელობაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ადამიანი, რომლის 26 წლიანი პროფესიული გზა ტექნოლოგიებისა და ბიზნესის მკვეთრაზე გადის. წარმოგიდგენთ BYS Georgia-ს თანადამფუძნებელ, საერთაშორისო სერტიფიცირებულ ბიზნეს ანალიტიკოსსა და ციფრული ტრანსფორმაციების ექსპერტს მარიკა კლდიაშვილს. მარიკა, რომელიც თავის დროზე პირველი ქალი პროგრამისტი იყო თავის გარემოცვაში და ამსხვრევდა სტერეოტიპებს. უკვე UNESCO-ს AI-ს Readiness Assessment-ის სამოთვალყურეო საბჭოს წევრი და ცვლილებების არქიტექტორია. მისი მრავალწლიანი გამოცდილება მოიცავს წამყვან ბანკებსა და საერთაშორისო კომპანიებში მენეჯერულ პოზიციებს, სადაც მისი ხელმძღვანელობით დაინერგა პირველი ინტერნეტ ბანკი და შეიქმნა პროექტების მართვის ოფისები. გარდა პრაქტიკული საქმიანობისა, მარიკა არის ბიზნესის ადმინისტრირების დოქტორი და MIT-ის მიერ გადამზადებული ტრენერი, რომელიც აქტიურად მუშაობს ახალგაზრდა მეწარმეების განვითარებაზე, ხოლო 2026 წლიდან BYS-ის ფარგლებში AI-ზე დაფუძნებულ სადიაგნოსტიკო პლატფორმებსა და ლიდერთა ოპერაციული სრულყოფის პროგრამებს უძღვება. მაშასე მარიკა კლდიაშვილი BYS-ის თანადამფუძნებელია. ჩვენთან ერთად მარიკა, მოგესალმებით. მადლობა თქვენი დროისთვის და გადაცემაში სტუმრობისთვის. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა ასეთი წარდგენისთვის და მადლობა იმისთვის, რომ მომიწვიეთ. ყოველთვის ძალიან მიხარია თქვენ სტუდიაში მოსვლა. ჩვენთვისაც პატივია თქვენი სტუმრობა. ვახსენეთ იდეაში შესავალში ის კარიერული გზა, რომელიც გაიარეთ, თუმცა არ იყო საკმარისი და მინდა თქვენგან მეტი დეტალი მოვისმინო. განსაკუთრებით მინდა აქცენტი გავაკეთოთ იმაზე, რომ მაშინ, როდესაც თქვენ ამ ყველაფერს იწყებდით, ქალი პროგრამისტიც კი ასოცირდებოდა უცხო ხილთან, ხო? და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი სტერეოტიპიც იყო ამ გზაზე. რა გზა გაიარეთ დღევანდელობამდე და ის წარსულის გამოცდილება როგორ დაგეხმარათ იმაში, რომ დღეს უკვე AI-ის ტრანსფორმაციის ნაწილში იყოთ ჩართული და ხელმძღვანელობდეთ კომპანიას, რომელიც ამ მიმართულებით არაერთ სერვისს ავითარებს. დიახ, ასე მოხდა, რომ შევარჩიე ეს პროფესია თავის დროზე, რამაც გამოიწვია ძალიან დიდი გაკვირვება, იმიტომ რომ არსებობდა სტერეოტიპები, რომ თუ ბავშვი სწავლობს კარგად სკოლაში, აუცილებლად არსებობდა რაღაცა რიგი პროფესიებისა და ეს ახალი პროფესია მან დაბადა ძალიან ბევრი კითხვა, თუმცა ვფიქრობ, რომ ეს იყო ჩემთვის ერთ-ერთი სწორი გადაწყვეტილება ჩემი ცხოვრებისეული და ამ გადაწყვეტილებამ განაპირობა ფაქტობრივად მთელი ის 26 წლიანი გზა, რომელიც გამოვიარა და ეს ბიზნესისა და ტექნოლოგიების კვეთა, რომელიც დაიწყო მაშინ ამ პროფესიით, დღემდე არის ის მთავარი საზრისი, რომელსაც მე ვახორციელებ ჩემი საქმიანობით. მარიკა, რა გზა გაიარეთ ტექნოლოგიებთან ერთად და რა იყო ის თავარი გამოწვევები, რაც ამ გზაზე შეგხვდათ? დღეს უკვე როგორ გამოიყურება ის რეალობა, რა რეალობაშიც გიწევთ საქმიანობა, იმიტომ რომ თუ იყო ადრე ცნობიერების ნაწილში გამოწვევები, დღეს არის ვფიქრობ, ზედმეტად ბევრი ინფორმაციაში, არა? ესეც ხო თავის მხრივ გამოწვევაა, რომ ასე განვითარდა ტექნოლოგია და მისი სწორად მართვა არის მთავარი, რაზეც უნდა ფოკუსირდეთ. კი, მე საერთოდ ვამბობ, რომ ალბათ ძალიან გამიმართლა, იმიტომ რომ მე დავიბადე იმ ერაში, როცა კომპიუტერი საერთოდ არ არსებობდა და ეხლა ვართ იმ ერაში, როცა ჩვენ ნერგავთ ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობებს ბიზნესის სხვადასხვა საქმიანობაში. თუმცა ეს არ იყო ერთდღიანი ტრანსფორმაცია, ხო? ანუ მთელი რიგი პროცესებისა. დაწყებული იმით, რომ ჩართული ვიყავი ამ საქმიანობით, სხვადასხვა ინოვაციური მაშინ ძალიან ინოვაციური პროდუქტების და პროგრამების და შესაძლებლობების შექმნაში, როგორც საქართველოში მაგალითად ინტერნეტ ბანკის შექმნა, მობაილ ბანკის, SMS, მთელი რიგი ჩამნათვალი, რომელიც დღეს ჩვენთვის ძალიან ჩვეულებრივი პროდუქტია და ყოველდღიურად ამით წარმოგვიდგენია, რომ სულ რამოდენიმე წლის წინ ეს იყო ძალიან დიდი ინოვაცია. სიტყვაც კი ინტერნეტ ბანკი ჩვენს საუბარში არ არსებობდა, ხო? ამას მოყვა მთელი რიგი ავტომატიზაციებისა, გაციფრულებისა. მერე დავიწყეთ უკვე ციფრულ ტრანსფორმაციებზე საუბარი, agile შემოვიდა ჩვენს საუბარში და ეხლა უკვე ვართ იქ, სადაც ყველაზე დიდი პრობლემა არის, რომ შევარჩიოთ
და სწორედ მოვახდინოთ ნავიგაცია მთელი რიგი იმ შესაძლებლობებისა, რაც ჩვენს ირგვლივ არსებობს. ადამიანები ყოველდღიურად ვისთანაც მაქვს კომუნიკაცია, ამბობენ, რომ ყველაზე რთული ამოცანა დღეს გახდა ის, რომ იმდენად ბევრია ინფორმაცია, იმდენად ბევრია მონაცემები, რომ ყველაზე რთული გადაწყვეტილება არის აი აქ ნავიგაცია. კი, AI-ის განვითარების ეპოქაში ვართ ხო მედიაში და მის აღზევებას ვუყურებთ და ხშირად გვესმის ხოლმე ფრაზები, რომ ხელოვნური ინტელექტი წაგვართმევს, დაგვაკარგინებს სამსახურს. თუმცა მეორე მხრივ ეს არის არა ჩვენი კონკურენტი, არამედ მნიშვნელოვანი ინტელექტუალური პარტნიორიც, ხო? აი ეს ზღვარი როგორ უნდა დავიცვათ და აქ რა, ასე ვთქვათ, სიფრთხილე გვმართებს? იცით რომ მე დავიწყებდი იქიდან, რომ ზოგადად ადამიანებს ალბათ ცვლილებები გვაფიქრებს, გვაშინებს და ნებისმიერი მკვეთრი ცვლილება იწვევს კითხვებს. მაშინ როცა პირველი ინტერნეტ ბანკი ისევ რო ვახსენოთ ხომ, 3 თვის განმავლობაში დამჭირდა მიახსნა, რომ ეს არ არის საშიში და შეიძლება ძალიან დიდი კომფორტის მომტანი იყოს. კომპიუტერთან მიმართებაში მახსოვს რომ იყო ესეთი რეკომენდაციები, რომ დღეში 2 საათზე მეტი არ უნდა გაატარო კომპიუტერთან. დღეს ეს უკვე ძალიან მოძველებულია, ხომ ეს სიტყვები და ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ შეგვიძლია გაცილებით ეფექტურად გამოვიყენოთ ყველანაირი ტექნოლოგიური შესაძლებლობა. და მე ვფიქრობ, რომ აი ამ გზაზე ბევრი რამე ჩვენც ვისწავლეთ, თუმცა ეს არ არის ადვილი ბიზნესისთვის, რომ ეს გადაწყვეტილებაც მიიღონ და ამ დროს ჭირდებათ, რომ გამოცდილმა ადამიანებმა გაუზიარონ თავისი გამოცდილება. ჩვენ ეხლა ვიმყოფებით იმ ერაში, როცა ჩვენ სირგვლივ იმდენად ბევრი სისტემა არის, რომ მთავარი არის ვისწავლოთ სწორი ნავიგაცია და მთავარი არის, რომ ვისწავლოთ ანალიზი. დღეს ალბათ წინ გამოდის ის უნარი, რომელსაც ბოლო პერიოდში განსაკუთრებულად ხშირად ვსაუბრობ, ეს არის ანალიზის უნარი. და ხშირად ვეუბნები ადამიანებს, რომ ალბათ ერთ-ერთი რაც დაგვეხმარება ამ სირთულეების გადალახვაში, არის ანალიზის უნარის გაღრმავება და გავარჯიშება. სისტემები ბევრია, მაგრამ მაინც ეს არის მხოლოდ სისტემები. შიშები ბევრია, მაგრამ ჩვენ თუ სწორედ გავაანალიზეთ შესაძლებლობები, სწორედ მოვახდინეთ ნავიგაცია, მაშინ ჩვენ შეიძლება რომ გაცილებით ეფექტურად შევარჩიოთ, სწორედ გამოვიყენოთ და იმ შიშებსაც რაღაცნაირად მოვერიოთ. აქვე იბადება კითხვა ხოლმე რომ რა არის ეს ანალიზი და ძალიან რთული ხომ არ არის ანალიზი. ჩვენ ანალიზს ვიყენებთ ყოველდღე, ხომ? ანალიტიკით ვართ დაკავებული. მაგალითად, გადავწყვეტეთ რომ შევარჩიოთ სტომატოლოგიური, ან გადავწყვეტეთ რომ ახალი სატრენინგო კომპანია შევარჩიოთ. რას ვაკეთებთ ჩვენ? ჩვენ ვაკეთებთ ანალიზს, ანუ ჩვენ ვიკვლევთ, ვითვალისწინებთ გარემოებებს, ვიღებთ გადაწყვეტილებას, ეს არის ანალიზი და ეს არის ის უნარი, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომელიც თუ ოდნავ მეტად გავაღრმავეთ, ძალიან კარგად დაგვეხმარება, რომ აი ამ შიშებთან კარგად ვიმუშაოთ და დავინახოთ რამდენად დიდ და კარგ შესაძლებლობებს გვაძლევს დღეს ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობები. კი, ჩვენ თანხმდებით იმაზე, რომ ხელოვნურმა ინტელექტმა ძალიან ბევრი სფერო შეცვალა, ხო, მუშაობის სპეციფიკა. საინტერესოა ბიზნეს კონსალტინგის ნაწილში როგორ გამოიყურება AI-ის პირობებში ეს მიმართულება, რა სიახლეები დაინერგა. და მათ შორის BYZ რაზე აკეთებს აქცენტს ამ მიმართულებით? დღეს ჩვენ უკვე ვსაუბრობთ enterprise გადაწყვეტილებებზე, ანუ გადაწყვეტილებებზე, AI გადაწყვეტილებებზე, რომელიც არ არის მხოლოდ კონკრეტული ადამიანებისთვის, ან კონკრეტული პროფესიებისთვის, არამედ შექმნილია მთლიანად ორგანიზაციის ეფექტურობის გაზრდისთვის. ეს არის ძალიან საინტერესო. იმიტომ რომ მაშინ როცა ვსაუბრობთ ჩვენ AI-ზე, მაინც ხშირად წარმოდგენაში თითქოს ChatGPT ჩდება და კოლაბორაცია ChatGPT-სთან, მაგრამ რეალურად კითხვების და პასუხების რეჟიმს დიდი ხანია გაცდა შესაძლებლობა. და დღეს არის კონკრეტულ ინდუსტრიებზე, კონკრეტულ საქმიანობებზე, კონკრეტულ კომპანიებზე უკვე შექმნილი ესეთი მზა, ბოლომდე მზა არ არის, რა თქმა უნდა, გარკვეული მორგება სჭირდება, მაგრამ რეკომენდირებული გადაწყვეტილებები, რომელიც შეგვიძლია რომ ძალიან კარგად გამოვიყენოთ და BYC-ის ერთ-ერთი მიმართულება არის სწორედ ეს, რომ კომპანიებს დავეხმაროთ, შევარჩიოთ, დავნერგოთ და ეფექტურად გამოვიყენოთ. თავარი რაც არის დღეს, ვინ იქნება უფრო ეფექტური. იმ რესურსებით, რაც გააჩნია კომპანიას, ვინ იქნება უფრო ეფექტური.
და თუ ეფექტურობაზე ვსაუბრობთ, ამის არაჩვეულებრივ შესაძლებლობას იძლევა სწორედ ესეთი გადაწყვეტილებები. მარიკა, BYD-ის ნაწილში მინდა გკითხოთ, რა არის ის სერვისები, რასაც სთავაზობთ თქვენს მომხმარებლებს, მათ შორის ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით? დიახ. BYD არის პლატფორმა, რომელიც აერთიანებს ერთის მხრივ კომპანიებს მათი საჭიროებებით და მეორეს მხრივ დაახლოებით 200-ზე მეტი ექსპერტი სხვადასხვა გამოცდილებით პროფესიონალებს, ვისაც პრაქტიკული და აკადემიური გამოცდილება აქვს 20+. ჩვენი ამოცანა არის პირველ რიგში დადგენა იმ საჭიროებების, რაც გააჩნია კომპანიებს და სწორედ ეს არის ერთ-ერთი მიმართულება, სადაც ჩვენ ვიყენებთ დღეს უკვე ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობებს, იმიტომ რომ იმ ზღვა ინფორმაციაში და ზღვა მონაცემებში ანალიზი და დასკვნების გაკეთებაში გაცილებით სწრაფად გავდივართ შედეგზე ამ გადაწყვეტილებების გამოყენებით. ეს არის დიაგნოსტირების ნაწილი, როცა ვეხმარებით კომპანიებს მათ დაადგინონ ზუსტად რა სჭირდებათ, რა გამოწვევების წინაშე არიან და როგორ შეიძლება რომ უპასუხონ. როგორ შეიძლება ვუპასუხო გამოწვევას, აქაც არის ბევრი სცენარი, ხომ ასეა? და რომელი არის ის, რომელიც მაქსიმალური ღირებულების მომტანი არის ამ კომპანიის თვის იმ კონტექსტში, რომელშიც ეხლა იმყოფება. ეს არის ერთი მიმართულება, რომელსაც შეიძლება მოუყვეს კონსალტინგი, მხარდაჭერა, გაციფრულების მიმართულებით, სტრატეგიული დაგეგმარებით, ოპერაციული განვითარების მიმართულებით. და შემდეგი მიმართულება BYD-ის ეს არის BYD აკადემია. ჩვენ დღეს ვთავაზობთ ტრეინინგებს სხვადასხვა მიმართულებით. ეს ტრეინინგები არის აბსოლუტურად პრაქტიკული ხასიათისა. ჩვენ ყოველთვის ვიწყებთ დიალოგს, ისე რომ დღეს საბედნიეროდ მრავალი შესაძლებლობა არსებობს ტრეინინგების და ეს ძალიან კარგია და რთული არის პირიქით ავარჩიო ის რა მჭირდება მე. და მეორე სირთულე არის როგორ გადავიტანო პრაქტიკაში. შეიძლება ვისწავლო ძალიან კარგი რამ, მაგრამ ვერ შევძლო ჩემი ქცევის ცვლილება, ჩვენი რაღაცა ბიზნეს პროცესების ცვლილება ვერ შევძლო და გამოდის რომ მიღებული ცოდნა შეიძლება ან ნაწილობრივ, ან სრულად დაიკარგოს. BYD-ში ჩვენი ამოცანა არის რომ არა მხოლოდ ვასწავლოთ, არამედ დავეხმაროთ გადავიტანოთ ეს ცოდნა პრაქტიკაში, ყოველდღიურ რუტინაში და საქმიანობაში და გავიყვანოთ. დავეხმაროთ ჩვენს მონაწილეებს, რომ სწორედ იმ შედეგებზე გავიდნენ, რაც არის დასახული. და რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ინდუსტრიული მიდგომა, იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ერთი და იგივე თემა სხვადასხვა ინდუსტრიაში არის აბსოლუტურად განსხვავებული, კონტექსტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომაც არის ერთ-ერთი კიდე ეს ჩვენი მნიშვნელოვანი კომპონენტი. ტრენინგები არის როგორც ღია ფორმატის, ნებისმიერ მსურველს შეუძლია რომ მოვიდეს და დარეგისტრირდეს, ახლა მაგალითად დაგეგმილი გვაქვს ბიზნეს ანალიტიკის მიმართულებით, გაფრინდების მიმართულებით. გვაქვს ტრენინგები, რომელიც უშუალოდ კომპანიებისთვის იქნება მათი მიზნები სწორედ იმ დიაგნოსტიკის საფუძველზე, რომელიც ვახსენე და გვაქვს ასევე გადამზადების გრძელვადიანი პროგრამები. და მე აბსოლუტურად ყველას ვურჩევ ამ პროგრამებს, იმიტომ რომ ეს არის შესაძლებლობა, რომ შეიძინო უნარები, შეძლო უკეთესად ეს ნავიგაცია და მათ შორის გამოიყენო სწორედ შენი პროფესიისთვის, სწორედ შენი საქმიანობისთვის, აი ეს ხელოვნური ინტელექტის სხვადასხვა შესაძლებლობები. რადგან ვსაუბრობთ გადამზადებაზე, მათ შორის ახალ უნარებზე, ჩვენ ეთერამდე ვსაუბრობთ, ხომ, რომ დღეს კომპანიები წარმოუდგენელია ტექნოლოგიების გარეშე, როგორც ტექნოლოგიები ბიზნესის და კომპანიების გარეშე. დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, კომპანიები როგორ, ქართული კომპანიები როგორ ადაპტირდებიან დღეს ტექნოლოგიებთან, რამდენად აქვთ ღიაობა ამ საკითხთან დაკავშირებით და რა არის ხოლმე ის გამოწვევები, რაც იკვეთება ამ ნაწილში? მე რასაც ვხედავ, ახლა არის ძალიან დიდი ინტერესი, კითხვები ძალიან ბევრი იბადება და ეს არის ძალიან კარგი. რა თქმა უნდა, თავისი გამოწვევები არსებობს, მათ შორის ნავიგაცია, რომელიც მე ბევრჯერ ვახსენე დღეს, ის რომ შეარჩიონ სწორედ თავის საჭიროებებზე, თავის ინტერესებზე, თავის მიზნებზე მორგებული, არსებობს მცდელობები და ესეც ძალიან კარგია, მაშინაც კი თუ მცდელობა შეიძლება არ იყოს ძალიან წარმატებული. ეს არის შიგნით შეძენილი გამოცდილება და ესეც ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი წინაპირობა არის შემდგომი განვითარების. რაც მთავარი არის, რომ დაიწყო მეტი დიალოგი ამ საკითხზე. ინტერესი არის? ინტერესი არსებობს. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აკადემიური სივრცეც ძალიან აქტიურად არის ჩართული ამაში. სხვადასხვა უნივერსიტეტებში შესაბამისი პროგრამებიც არსებობს და არის სხვადასხვა შეხვედრები. ძალიან მნიშვნელოვანია, ვფიქრობ, ის კვლევა, რომელიც თქვენც ახსენეთ და რომელშიც ახლა ვარ ჩართული, როგორც სამეთვალყურეო
საბჭოს წევრი და აი ეს კვლევა აერთიანებს ფაქტიურად მთელ რიგის სხვადასხვა მიმართულების ადამიანებს, აკადემიური სფეროდან კერძო, საჯარო და ასე შემდეგ, ვისაც შეუძლია რომ ყველა ერთად ისაუბრონ და იმსჯელონ ამაზე. ძალიან მნიშვნელოვანია ვფიქრობ, რომ შემუშავდეს ერთიანი სტრატეგია ზოგადად EA-ის განვითარების. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სექტორების ჭრილში იყოს ამაზე გარკვეული გადაწყვეტილებები მიღებული და რაც კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია, ვფიქრობ, ისევ დაუბრუნდები აკადემიურ სფეროსთან მუშაობას იმისთვის, რომ ეს ყველაფერი რაც არის ხვალინდელი დღე, უკვე დღეს იყოს გათვალისწინებული იმ სწავლის პროცესებში და არა მხოლოდ აკადემიურ სივრცეში, პრინციპში სატრენინგო ცენტრებმაც და იმ ყველა კომპანიამ, ვინც თავაზობს დღეს ამ კუთხით მხარდაჭერა და დღეს კარგია რომ ძალიან ბევრია ასეთი კომპანია, ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ერთობლივად ვიმსჯელოთ ამაზე, იმიტომ რომ ამის გარეშე ისევ იქნება მუფანტული მდგომარეობა, მცდელობები, წარმატებული და წარუმატებელი და რეალურად ხედავ რომ გაცილებით ეფექტური შეიძლება იყოს ჩვენი ძალისხმევით განხორციელებული ნაბიჯები. მარიკა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და მოკლედ წარმატებები ყველა მიმართულებით, განსაკუთრებით BYS-ის ჭრილში. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა კიდევ ერთხელ მარიკა კლდიაშვილი BYS ჯორჯიას. თანადამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი. იქამდე სანამ რეკლამაზე გავალთ, კიდევ ერთი ამბავი შემოგინახეთ. გლობალური ტენდენციები აჩვენებს, რომ ტრადიციული ბიზნესები და სექტორები, ისეთები როგორც მაგალითად აგროკულტურა, კვების ინდუსტრია და რიტეილია, პროცესებში ხელოვნური ინტელექტის დანერგვას აქტიურად იწყებენ. სოფლის მეურნეობის გიგანტის John Deere-ის მაგალითი, რომელიც AI-ის დახმარებით ქიმიკატების ხარჯი თითქმის 77%-ით შეამცირა, ადასტურებს, რომ ხელოვნური ინტელექტი მხოლოდ ტექ გიგანტებისთვის კი არ არის, არამედ ყველასთვის არის, როგორც ცვლის AI ტრადიციული არატექნოლოგიურ სექტორებს უკვე სიუჟეტში ვნახავთ. დიდი ხნის განმავლობაში გავრცელებული იყო მცდარი შეხედულება, თითქოს ხელოვნური ინტელექტი მხოლოდ სილიკონველის გიგანტების, სტარტაპებისა და ტექნოლოგიური კომპანიების პრეროგატივა იყო. თუმცა რეალობა რადიკალურად შეიცვალა და დღეს AI ყველაზე ეფექტიან გადაწყვეტად სწორედ ტრადიციულ, ეგრეთ წოდებულ არაციფრულ სფეროებში გვევლინება. ისეთ ინდუსტრიებში, როგორიც არის რიტეილი, ავტოინდუსტრია, ლოჯისტიკა და სოფლის მეურნეობა, სადაც წლების განმავლობაში პროცესები ადამიანურ რესურსსა და მექანიკურ შრომაზე იყო დამოკიდებული, ტექნოლოგიური ტრანსფორმაცია სასიცოცხლო მნიშვნელობას იწვევს. დღეს ბიზნესში წარმატება აღარ განისაზღვრება მხოლოდ პროდუქტის ხარისხით, არამედ იმით, თუ რამდენად სწრაფად და ეფექტიანად შეუძლია კომპანიას მონაცემების დამუშავება, რაშიც ხელოვნური ინტელექტი შეუცვლელია. ეს ტენდენცია განსაკუთრებით ფალშისაცემია ისეთ კომპანიებში, რომლებმაც გაბედეს და AI თავიანთ ყოველდღიურ ოპერაციებში დანერგეს, რამაც მათ უკვე ხელშესახების შედეგები მოუტანა და რადიკალურად შეცვალა მუშაობის სპეციფიკა. ამის ნათელი მაგალითია სოფლის მეურნეობის გიგანტი John Deere, რომელმაც ტრადიციული ფერმერობა მაღალ ტექნოლოგიურ პროცესად აქცია. მათ შექმნეს სისტემა See and Spray, რომელიც კომპიუტერული ხედვისა და AI-ის მეშვეობით წამებში არჩევს სარეველას აგრარული კულტურისგან და ჰერბიციდს მხოლოდ სარეველას ასხამს. შედეგად ფერმერებმა ქიმიკატების ხარჯი თითქმის 77%-ით შეამცირეს, რაც არა მხოლოდ ეკონომიკურად მოგებიანია, არამედ ეკოლოგიურადაც გამართლებულია. კვების ინდუსტრიაში ტექნოლოგიური გარღვევა მოახდინა პიცერიების ქსელმა Domino's Pizza, რომელმაც დანერგა სისტემა Dom Pizza Checker. ეს არის სამზარეულოში დამონტაჟებული ჭკვიანი კამერა, რომელიც ღუმელიდან გამოღებულ პიცას აკვირდება და AI-ის დახმარებით ამოწმებს, შეესაბამება თუ არა ის სტანდარტებს, არის თუ არა ინგრედიენტები სწორად განაწილებული და ხომ არ არის ცომის ზედმეტად გამომშალი. თუ სისტემა პიცის მომზადების წესში დარღვევებს უპოვის, მას კლიენტთან არ უშვებს, რამაც რადიკალურად გაზარდა მომხმარებლის კმაყოფილება და შეამცირა საჩივრების რაოდენობა. მსგავსი პერსონალიზებული მიდგომა აირჩია ყავის გლობალურმა ლიდერმა Starbucks-მაც, რომელმაც შექმნა პლატფორმა Deep Brew. ეს სისტემა აანალიზებს მილიონობით ტრანზაქციას და ისეთ ფაქტორებს, როგორიც არის ამინდი, კვირის დღე და ლოკაცია. მაგალითად, თუ გარეთ წვიმს, აპლიკაცია მომხმარებელს ავტომატურად სთავაზობს თბილ ლატეს, ხოლო მზიან დღეს სივყავას, რამაც მნიშვნელოვნად გაზარდა საშუალო ჩეკის ღირებულება და გაუმჯობესა მარაგების მართვა თითოეულ ფილიალში. სილამაზის ინდუსტრიაში ხელოვნური ინტელექტის პოტენციალი მაქსიმალურად გამოიყენა Sephora-მ, რომელმაც შექმნა ტექნოლოგია Color IQ. ნაცვლად იმისა, რომ მომხმარებელმა საათობით არჩიოს ტონალური კრემი, AI მის სახეს ასკანერებს. ადგენს კანის ზუსტ ფერს და ათასობით პროდუქტიდან ზუსტად მასზე მორგებულ ვარიანტს თავაზობს. ამ პროდუქტის უკან დაბრუნების მაჩვენებელი შეამცირა და გაზარდა გაყიდვები, რადგან კლიენტი დარწმუნებულია არჩევანის ისტორიაში. კიდევ ერთი შთამბეჭდავი მაგალითია სწრაფი კვების გიგანტი McDonald's-ი, რომელმაც დრაივის მომსახურებაში
დინამიკური მენიუები დანერგა. AI რესტორნის დატვირთულობას ამინც და დღის მონაკვეთს აკვირდება. თუ სამზარეულო გადატვირთულია, მენიუს დაფაზე ავტომატურად ჩნდება ისეთი კერძები, რომელთა მომზადებაც მარტივია, რათა რიგი სწრაფად გავიდეს. ხოლო სიცხეში აქცენტი ნაყინსა და გამაგრილებელ სასმელზე კეთდება. AI-ის დანერგვით მიღებული სარგებელი ასეთი ბიზნესებისთვის მრავალმხრივია და პირველ რიგში ოპერაციული ხარჯების შემცირებასა და გაყიდვების ზრდაში გამოიხატება. კომპანიებმა შეძლეს მომხმარებლის ქცევის წინასწარ გამჭვირვა, რაც ნიშნავს, რომ მათ ზუსტად იციან, რა შესთავაზონ კლიენტს იქამდე, სანამ ის თავად მიხვდება საჭიროებას. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვაგრძელებთ ხელოვნურ ინტელექტზე საუბარს. ხელოვნური ინტელექტის დანერგვა სამუშაო გარემოში დღეს არ მხოლოდ ტექნოლოგიური, არამედ ღრმა კულტურული ტრანსფორმაცია, სადაც ლიდერ პოზიციებს საინფორმაციო ტექნოლოგიების, ფინანსური სექტორისა და მარკეტინგის სფეროები იკავებენ, თუმცა პროცესის ეპიცენტრში სულ უფრო მეტად HR დეპარტამენტები ექცევიან. LinkedIn-ის უახლესი გლობალური კვლევების ანალიზი აჩვენებს, რომ HR პროფესიონალთა 70%-ზე მეტი AI-ს განიხილავს როგორც ნიჭის მართვის რევოლუცია ინსტრუმენტს, რომელიც მათ საშუალებას აძლევთ რუტინული ადმინისტრირებიდან სტრატეგიულ პარტნიორობაზე გადავიდნენ. კერძოდ HR-ების როლი დღეს ტრანსფორმირდება ცვლილებების აგენტად, რომელმაც უნდა უზრუნველყოს თანამშრომელთა გადამზადება, ეთიკური ბალანსის დაცვა, ალგორითმულ გადაწყვეტილებებსა და ადამიანურ ინტუიციას და შესაძლებლობებს შორის და რაც მთავარია, იმგვარი გარემო შექმნა, სადაც AI არა ადამიანის შემცვლელად, არამედ მისი შესაძლებლობების გამაფართოებელ პარტნიორად აღიქმება. კვლევები ადასტურებს, რომ იმ ორგანიზაციებში, სადაც HR აქტიურად მართავს AI-ის ინტეგრაციის პროცესს და ფოკუსირებულია მომავლის უნარების განვითარებაზე, თანამშრომელთა ჩართულობა და პროდუქტიულობა საგრძნობლად მაღალია, რადგან ტექნოლოგიური პროგრესი აქ არა შიშს, არამედ განვითარების ახალ პერსპექტივას უკავშირდება. რა როლი აქვს სამუშაო პროცესებში AI-ის ჩართულობას და რა ვითარებაა დღეს ამ მიმართულებით საქართველოში? სალომე გაჭავა, HR პროფესიონალთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. სალომე, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის და გადაცემაში ჩართულობისთვის. გამარჯობა, ასევე ძალიან დიდი მადლობა ყოველთვის მიყვარს თქვენთან ეთერში ყოფნა. სალომე, შესავალში საუბრობდით ხელოვნური ინტელექტის ინტეგრირებაზე სამუშაო გარემოში უკვე HR-ის დახმარებით. თქვენი შეფასებით რა როლი აქვს ამ პროცესებში HR-ს, რათა თანამშრომლებმა სწორად აღიქვა ის ინფორმაცია, რასაც დღეს ტექნოლოგიური სამყარო ატარებს, ხო? ნამდვილად. არაჩვეულებრივი შესავალი იყო, პრინციპში ერთ-ერთი მთავარი სათქმელი უკვე ითქვა, რომ HR-ს ნამდვილად ამ პროცესებში აქვს როლი, იპარტნიოროს პრინციპში ხელოვნურ ინტელექტთან, მოკლედ მოიხსენიოთ ხოლმე, როგორც ალბათ სოფლიო დავძახოთ AI, რადგან დიდი დოზით შემოდის, ხადია, და პრინციპში შეუქცევადი პროცესია და ამის გაჩერება არც იგეგმება და ვერც ვაჩერებთ, ხო, ისევე როგორც ბევრი სხვა ინდუსტრიულ ეპოქაში შემოდიოდა ხოლმე ასეთი ტრანსფორმაციები, ახლაც მორიგი ტრანსფორმაციის ღურბულზე ვართ. HR-ს თანამშრომლებთან და არა მხოლოდ ამ პროცესში აქვს როლი, რომ იყოს პარტნიორი, ანუ გამოიყენოს ეს როგორც ინსტრუმენტი სხვადასხვა HR პროცესის მართვის დროს. იქნება ეს ახალი თანამშრომლების აყვანა, ადმინისტრება, განსაკუთრებით როგორც იყო ნახსენები რუტინული საკითხების ფუნქციების, ესე რომ ვთქვათ, ავტომატიზაცია მოახდინოს, ისევე როგორც გამოიყენოს ეს პროცესები თანამშრომლებთან დაკავშირებული სხვადასხვა პროცესის კიდევ უფრო ეფექტიანად მართვისთვის. კი ბატონო, სალომე, დღეს რა ვითარებაა თქვენი გამოცდილებით საქართველოში? რა რეალობას ვუყურებთ? რამდენად ვერგებით ციფრული ტრანსფორმაციის ეპოქას სწორედ HR-ის მიმართულებით? აი, რამდენად აცნობიერებენ HR პროფესიონალები, რომ მათი ჩართულობა ამ პროცესში არის უმნიშვნელოვანესი? ნამდვილად ისეთი გარდამავალი და ვიტყოდი ალბათ ადაპტაციის პერიოდი გვაქვს ახლა და ალბათ უნდა დავიწყოთ ზოგადად ბიზნესით, ხო? და პრინციპში HR-ი ყველა სექტორშია დასაქმებული, თუმცა ალბათ ყველაზე დიდი დოზით ახლა უნდა ვისაუბროთ ბიზნესზე. აქ HR-თან ერთად ცხადია სხვა გადაწყვეტილების მიღებების როლიც დგას, ხო? ბიზნეს მფლობელების თუ ბიზნეს ლიდერების, სადაც შეიძლება ერთგვარად სამი კატეგორიაც გამოიყოს. ნაწილი ადამიანების თუ კომპანიების არის აქტიურად ნერგავს და აინვესტირებს, ცხადია იგივე სხვა ტექნოლოგიების დანერგვა სჭირდება ინვესტიცია, ხო? იქნება ეს ფულადი, დროითი, ადამიანური. და ამ ინვესტიციაზე მიდიან. ნაწილი ერთგვარად აკვირდება, თუ რა შედეგები ექნებათ იმ კომპანიებს, რომლებიც ნერგავენ ამ სიახლეებს და ტექნოლოგიებს, ნაწილი შეიძლება ითქვას, რომ ჯერ კიდევ არის რეზისტენტული ან არ განიხილავს
ხილავს მოკლედ ამის საჭიროებას და ამ რესურსის გაღების ახლა სწორდროდ არ მიიჩნევს. თავად HR-ებში, როგორც უკვე ვიცით და არის ხოლმე სხვა სტატიებში თუ გადაცემებში ნახსენები, არის ერთგვარი შიშიც, სწორედ იმ ფუნქციებზე, რასაც სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში HR-ი დიდწილად იკავებს, ადმინისტრაციული თუ რეკრუტინგული, თავად HR-ს არ ჩაანაცვლებს ცხადია, თუმცა გარკვეულ ფუნქციებს ჩაანაცვლებს და არ ჩაანაცვლებს იმ ადამიანებს და იმ პროფესიონალებს, ვინც გამოიყენებს ამ ინსტრუმენტებს. არის ეგეთი გამოთქვა, რომ AI არ ჩაანაცვლებს მენეჯერებს, ჩაანაცვლებს მენეჯერებს, ვინც არ ითანამშრომლობს AI-ს. კი, ნამდვილად ასე. ხო, მეორე ხო პირიქით უფრო ეფექტიანს გახდის, ხო, HR-ების სამუშაო პროცესებსაც, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ბევრი გადაწყვეტა დანერგეს HR-ებმა დღეს ქართულ კომპანიებშიც მათ შორის და პირიქით ამბობენ რომ უფრო მეტად ეფექტიანი გახდა და ის ადმინისტრაციული საკითხები რაც არ იყო მათი ესე ვთქვათ შესაძლებელი დღეს ამას უკვე ხელოვნური ინტელექტი ითავსებს და ბევრად უფრო პროდუქტიულია დღის განმავლობაში მათი მუშაობა. დრო დარჩათ რაღაცებისთვის, ხო? იგივე სტრატეგიული ახსენეთ დასაწყისში და დრო დარჩათ უკვე Z-ხედით უყურონ იმ ყველა მონაცემს, რომელიც ტექნოლოგიებიდან ამოიღეს და ასე მიიღონ გადაწყვეტილებები. ანუ სწორედ იმ ოპერაციული ფუნქციიდან სტრატეგიულისკენ სვლა. შესაბამისად, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო იზრდება ეფექტიანობა, პროდუქტიულობა და კიდევ უფრო დიდი რესურსია ამ ყველაფერში, რომელიც ჯერ კიდევ აღმოსაჩენი გვაქვს ალბათ. სალმე, საუბრის ბოლოს მინდა შევაჯამოთ HR პროფესიონალთა ასოციაციის 2025 წელი რამდენად წარმატებული იყო და რა არის ის დაგეგმილი პროექტები 2026 წლის ჭრილში. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. აქვე AI-საც დავუკავშირებ, ხო, ამ ჩვენ გეგმებს, ქონდა ძალიან წარმატებული და საინტერესო წელი და ერთ-ერთი რასაც ამ კუთხით ვაკეთებთ არის კურსერასთან კიდევ უფრო გავაღრმავეთ თანამშრომლობა ამ გლობალურ გიგანტ ინსტიტუციასთან ციფრული განათლების მიმართულებით. დავეხმარებით ქართულ კომპანიებს უკვე 2026 წლიდან იმაში, რომ LND-ში ეგრეთ წოდებული ამ სწავლა-განვითარების მიმართულებით სწორედ ასეთი საოცარი ციფრული გადაწყვეტები დანერგონ, რომელიც კურსერას შეუძლია რომ შემოგთავაზოს. 2025-მა ჩაიარა კიდევ ერთხელ ბევრი საინტერესო დატვირთული აქტივობით 2026-ში ჩვენი გეგმა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის. ცხადია, დიდი ღონისძიებები აგერველოდებით HR პროფესიონალებს 20 მაისს საერთაშორისო HR დღეზე, წლის მეორე ნახევარში უმასპინძლებთ HR კონგრესს და წელს დავხურავთ გენერალური ასამბლეით ტრადიციულად. ამაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლეა, რომ ქმნით კომიტეტებს. ანუ ახალი ინსტიტუციური სისტემა ემატება ასოციაციის ფუნქციონირებას და სხვა კომიტეტში ასოციაციის წევრები აქტიურად შეძლებენ მიიღონ მონაწილეობა, იყვნენ კონტრიბუტორი და ერთად შევქმნათ ის ღირებულება HR საზოგადოებისთვის, რასაც აქამდე ვქმნით. კიდევ უფრო დიდი მასშტაბით. სალმე, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, გადაცემაში ჩართულობისთვის და წარმატებები ყველა მიმართულებით. ასევე დიდი მადლობა ბედნიერად. სალმე გაჭავა, HR პროფესიონალთა აღმასრულებელი დირექტორი გსტუმრობდა გადაცემაში და გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ქალების ნარატივში ადამიანური რესურსების მართვაში AI-ის როლზე საუბარს ვაგრძელებთ. ამჯერად გიყვებით Proxima Solutions-ის შესახებ, რომელიც 11 წლიანი გამოცდილების მქონე ERP სისტემების დეველოპერული კომპანია. Proxima სერვისების პორტფელიოშია როგორც სამუშაო პროცესების მართვის სისტემების დანერგვა, ასევე მობილური აპლიკაციების დეველოპმენტი, მონაცემთა ანალიზი და ბიზნესისთვის აუცილებელი სხვა სერვისები. Proxima Solutions-ი საქართველოში ორი დიდი დასავლური კომპანიის Microsoft-ის და Odoo-ს პარტნიორია. როგორ ეხმარება Proxima ქართულ კომპანიებს და რა საინტერესო გადაწყვეტებს თავაზობს ის Odoo-ს პლატფორმის მეშვეობით, ამ და სხვა თემებზე ქალების ნარატივში Proxima Solutions-ის Odoo-ს პროდუქტების განვითარების ხელმძღვანელი ნინო კაკაბაძე ისაუბრებს. ნინო, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის და გადაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მარიამ, თქვენს მაყურებელს მივესალმები. მადლობა, რომ ამ საინტერესო თემაზე სასაუბრად. პირიქით, მადლობა, რომ თქვენ დღეს შემოგვერთით ქალების ნარატივში და თქვენს ბიოგრაფიას, როდესაც ვეცნობოდი და საქმიან ცხოვრება საკმაოდ შთამბეჭდავია, ხო? 20 წლიანი გამოცდილება, მათ შორის 15 წელი როგორც HR-ი და შემდგომ უკვე ისე ტექნოლოგიურ გიგანტებთან მუშაობა, როგორც Microsoft-ი და Odoo-ა. საინტერესოა, როგორ მიხვედით ამ სინთეზამდე და როგორ გეხმარებათ ეს ყველაფერი ორივე მიმართულების შეთავსებაში. ეს ალბათ ერთგვარი გამართლებაც იყო, იმიტომ რომ მაშინ დაახლოებით 15 წლის წინ ტექნოლოგიებით არ ვიყავით განებივრებული. კი, ნამდვილად ასე იყო. და ისე მოხდა, რომ ჩემს პროფესიულ ცხოვრებაში ტექნოლოგიები და HR-ი ორივე ერთდროულად შემოვიდა და მას შემდეგ განუყოფელიც გახდა. მაშინ ტექნოლოგიებმა მომცა იმის შესაძლებლობა, რომ გავცნობოდი წამყვანი კომპანიების, მსოფლიოში წამყვანი კომპანიების საუკეთესო პრაქტიკებს.
და ეს პრაქტიკები დამენერგა ჩემს სამუშაო პროცესში. ეს ძალიან დამეხმარა მაშინ და პრინციპში ამან განაპირობა კიდევაც შემდგომი ჩემი ცხოვრება. დღეს ძალიან კმაყოფილი ვარ და ბედნიერი რომ მაშინ ეს გზა ავირჩია. ეს საინტერესოა, წინა სტუმართან საუბრობდით ამაზე, HR-ში ტექნოლოგიები რამდენად მნიშვნელოვანია რომ ინტეგრირდეს და თქვენ თავად პროფესიონალს როგორ გეხმარებათ ეს ყველაფერი? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან გვიმარტივებს ტექნოლოგიები HR-ებსაც საქმიანობას, პროცესების მართვას. ჩვენ ძალიან ბევრი დრო გამოგვითავისუფლდა რუტინული პროცესებისგან და შეგვიძლია რომ ეს დრო დავუთმოთ სტრატეგიაზე ფიქრს, განვითარებას, ახალი შესაძლებლობების ძიებას. დღეს ეს სიკეთე ნამდვილად გვაქვს, ასე ვთქვათ, HR-ებს ისევ. კი, და იდეაში ჩანაცვლების შიში, რაზეც საუბრობთ ხოლმე და რაც არსებობს დღეს ტექნოლოგიური ეპოქის ჭრილში არ არის ხო რეალობა HR-ის ნაწილში? არა, ეს არ არის რეალობა, ანუ ჩვენ თუ საუბრობთ იმაზე ჩაანაცვლებს თუ არა ტექნოლოგიები ადამიანს, ხო, რაღაცნაირად მეც მჯერა რომ არა, პირიქით ეს გვაძლევს ახალ ინსტრუმენტს და AI ჩვენს ხელში არის ახალი ინსტრუმენტი. კი. და არავითარ შემთხვევაში ჩამნაცვლებელი. AI-ს ძალიან ხშირად ისე ადარებენ ხოლმე, რაღაც ახალ ინტერნეტს ეძახიან, ხო? თავის დროზე ვთქვათ, ინტერნეტის ესეთი სიახლე იყო ჩვენთვის და შემდეგ ძალიან დიდი ცვლილებები მოიტანა ამ სიახლემ. აი, რაღაცნაირად მსგავსად უნდა შევხედოთ AI-საც, ეს ბევრ შესაძლებლობას ხსნის ჩვენთვის. უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენ დროულად მოვახდინოთ ადაპტირება ამ ახალ გარემოზე, დროულად შევისწავლოთ ეს ინსტრუმენტები და პირიქით ჩვენ სასიკეთოდ გამოვიყენოთ. ნინო, თქვენი გამოცდილება HR მიმართულებით საინტერესოა, როგორ გეხმარებათ უკვე პროქსიმას კლიენტებთან კომუნიკაციის პროცესში და მეორე მხრივ ტექნოლოგიური გამოცდილება როგორ გეხმარებათ პროქსიმას თანამშრომლობთან კომუნიკაციაში? მარიამ, ERP სისტემები, რასაც ჩვენ ნერგავთ, ეს დანერგვა არ მოიცავს მხოლოდ სისტემას. ეს არის ადამიანები, წინააღმდეგობა, კულტურული ცვლილებები. აი, აქ HR-ის გამოცდილება ნამდვილად ძალიან მეხმარება, რომ სწორი მიდგომები მოვძებნო, საუკეთესო მიდგომები მოვძებნო, რაღაც აქცენტები დავსვა სწორად. დავსვა ისეთი კითხვები, რომლებიც შეიძლება ვთქვათ IT კონსულტანტს არ გაუჩნდეს და მე როგორც HR-მა ვიცი, როგორ რეაგირებს ორგანიზაცია ასეთ ცვლილებებზე. თანამშრომლები, დასაქმებულები, სად იქნება ეს ვთქვათ წინააღმდეგობა, ეს წინააღმდეგობა შეიძლება ერთგვარი გამოწვევაც კი გახდეს სისტემის დანერგვისას და სწორედ ჩემი გამოცდილება მეხმარება რომ ვთქვათ ეს არ იქნას დანერგვის დროს რაღაც ამან არ შექმნას პრობლემები პირიქით მე როგორც HR-ი ვუყურებ და ვხედავ ვთქვათ სად არის პროცესის ხარვეზი ვთქვათ სად არის ნამდვილი ბოთლნექები სად პროცესის არქიტექტურაა დარღვეული და შემდეგ უკვე ეს გამოცდილება და ცოდნა რაღაცნაირად პრაქტიკაში ინტეგრირდება ხო ნინო ოდუ ახსენეთ ხო მსოფლიოში ბევრი სისტემაა ვიცით და რატომ აკეთებს პროქსიმა მაინც და მაინც ოდუზე არჩევანს რას თავაზობს ის ქართულ ბიზნესს მათ შორის და კომპანიებს რომლებთანაც პროქსიმა სოლუშენსი თანამშრომლობს ოდუ შემთხვევით არ შეგვირჩევია ძალიან დიდი გულისყურით ვარჩევდით იმ სისტემას რომელსაც შემდგომში ჩვენს მომხმარებელს შევთავაზებდით და ოდუ პრინციპში შემიძლიათ ამამად ვთქვა რომ ალბათ საუკეთესო სოლუშენია დღეს ქართული კომპანიების ქართული ბაზრის გამოწვევებისთვის ის სრულად პასუხობს და სრულად პასუხობს აი ამ გამოწვევებს პრინციპში ERP სისტემის დანერგვა, დიდი ERP სისტემის დანერგვა ძალიან დიდ დანახარჯებთან არის დაკავშირებული კომპანიებისთვის და ეს ხშირად არის ხოლმე მათთვის შემოფერხებელი ფაქტორი. აი ოდუ ამ მხრივ ძალიან კარგ საფასო პოლიტიკას თავაზობს მომხმარებელს, ისედაც ლოიალური ფასი საქართველოს ბაზრისთვის კიდევ უფრო ხელმისაწვდომი გახადეს და ფაქტობრივად გამოდის, რომ დღეს ნებისმიერ კომპანიას შეუძლია დანერგოს ტოპ 10-ში შემავალი ძალიან მძლავრი მოქნილი ERP სისტემა და გაამარტივოს დაალაგოს პროცესები, რაც ERP სისტემის გარეშე უბრალოდ
შეუძლებელია. ხო, ეს არ არის პრინციპში, ხო, მარტივი პროცესი ბიზნესთან, კომპანიებთან კომუნიკაცია იმისთვის, რომ მათ ახალი სისტემიდან ერგონ და ამ ყველაფრის უკან დგას პროქსიმას გუნდი. ამაზეც მინდა ვისაუბროთ, ვინ არიან ეს ადამიანები და რა პროცესია მათი მხრიდან კომპანიებთან კომუნიკაცია. პროქსიმას გუნდზე ძალიან ბევრი შემიძლია ვისაუბრო, ალბათ მოგიწევთ რომ გამოჩეროთ. ეს ნამდვილად არის ის, რითაც ვამაყობთ. ესენი არიან ადამიანები, ეს არის გუნდი ძალიან დიდი პროფესიონალიზმით, არიან ადამიანები, რომლებიც არ უშინდებიან რთულ პროექტებზე მუშაობას პირიქით. სიმართლე გითხრათ, უფრო აინტერესებთ ესეთი კომპლექსური პროექტები. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც არასდროს ღალატობენ მთავარ ღირებულებებს, პატიოსნობას და ხარისხს. ზოგადად ჩვენს ბიზნესში ERP ბიზნესში ძალიან მნიშვნელოვანი, ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი საზომი კომპანიის წარმატების არის მისი პორტფელი. და ამ პორტფელის უკან ზუსტად ჩვენი გუნდი დგას. პორტფელზე როცა ვსაუბრობთ, არ გულისხმობ მხოლოდ მის მოცულობას ან მრავალფეროვნებას. აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი საზომი, ეს არის პროექტის წარმატებით დანერგვის მაჩვენებელი, ასე ვთქვათ და ძალიან დიდი სიამაყით ვიფსები, როცა ვამბობ, აი აგერ უკვე 11 წელია ვამბობ, რომ ჩვენ ყველა პროექტი წარმატებით დავნარგეთ, ანუ 100%-იანი რეიტი გვაქვს, ესე შეგვიძლია შემიძლია ვთქვა და ამის უკან ზუსტად ჩვენი გუნდი დგას და აქედანაც თქვენი ეთერითაც ვისარგებლობ და მათ ამისთვის ძალიან დიდ მადლობას მოვუხდი. ნინო, ახსენეთ პორტფელი და საკმაოდ მრავალფეროვანია, ხო, როგორც აღნიშნეთ, IDS ბორჯომი, თელმიკო და ასე შემდეგ. ყველა ცხადი არ ჩამოვთვლი, თუმცა საინტერესოა რა გამოწვევების და პრობლემების გადაჭრაში ეხმარება კომპანია ამ, ასე ვთქვათ, ბიზნესებს ყოველდღიურობაში. მარიამ, თქვენ ახსენეთ კომპანიები, რომლებსაც ძალიან რთული პროცესების მართვა უწევთ. მათი პროცესები არის ძალიან კომპლექსური და მათთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ ეს პროცესები ზუსტად და სწორად იმართოს. აი ეს შეუძლებელი იქნებოდა იმ სისტემების გარეშე, რომელიც მათთვის დავნერგეთ და ავხსნი რატომ სისტემები, რომლებიც მათთვის დავნერგეთ, არის მათ ძალიან სპეციფიურ საჭიროებებზე მორგებული და დღეს ამ სისტემების წყალობით მათ აქვთ შესაძლებლობა, რომ გქონდეთ გამართული პროცესები, გამჭვირვალე ფინანსები და მენეჯერული რგოლის წარმომადგენლებს ჰქონდეთ სრული კონტროლი ამ პროცესებზე და კარგი ბერკეტი ამ კონტროლისთვის, იმისთვის რომ რეალურ დროში დაინახონ მონაცემები, რეალურ დროში მოახდინონ საჭირო რეაგირება და მიიღონ საჭირო გადაწყვეტილებები. ნინო, რადგან დღევანდელი ჩვენი გადაცემა არის ციფრულ ტრანსფორმაციაზე, მათ შორის ხელოვნური ინტელექტის როლზე სამუშაო პროცესებში, მინდა თქვენგან რჩევისახით მოვისმინოთ და მაყურებელს ვურჩიოთ იმ კომპანიების ლიდერებს, რომლებიც ჯერ კიდევ Excel-ის ცხრილებში მართავენ ხო პროცესებს. აი, რას ურჩევდით ამ კომპანიებს, რატომ არის ახლა საუკეთესო დრო ციფრული ტრანსფორმაციისთვის? სანამ რამეს ვურჩევდი, სიმართლე გითხრათ, ჯერ ვკითხავდი, რატომ კარგავენ ახლა ესეთ ძვირფას დროს, საკუთარს და თანამშრომლობის დროს იმ რუტინული პროცესების კეთებაში, რაც დღეს უკვე სისტემებს ავტომატურად შეუძლიათ აკეთონ. იმ რეპორტინგი იქნება ეს თუ სხვა ეს დრო შესაძლებელია ბევრად უფრო ეფექტურად გამოიყენონ სტრატეგიაზე მუშაობაზე, სიახლეების, რაღაც ახალი შესაძლებლობების მოძიებაში. ასევე აუცილებლად ვკითხავდი, იციან თუ არა რა შემოსავალს კარგავენ, მაშინ როცა პროცესებს და რესურსებს ვერ აკონტროლებენ სწორად. რჩევას რაც შეეხება, ალბათ დასასრულს ვეტყოდი, რომ ERP სისტემა დღეს არ არის ფუფუნება, ეს არის აუცილებელი და ძალიან გამართლებული ინვესტიცია იმისთვის, რომ კომპანიას ჰქონდეს სრული კონტროლი მის პროცესებზე, ფინანსებზე და იყოს კონკურენტუნარიანი ამ ძალიან კონკურენტულ გარემოში. კი. პრინციპში წარმოუდგენელია დღეს კომპანია ტექნოლოგიების გარეშე. ნამდვილად ასეა. ნინო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, საინტერესო რჩევებისთვის და ინტერვიუსთვის და გელოდებით კვლავ ჩვენს ეთერში პროქსიმას სიახლეებით. დიდი მადლობა, აუცილებლად დაგიბრუნდებით, იმედი მაქვს, რომ საინტერესო სიახლეებით. მადლობა კიდევ ერთხელ ნინო კაკაბაძე, Proxima Solutions-ის ოდუს პროდუქტის განვითარების ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი. ამით კი დღევანდელი გადაცემა დასრულებულია. მე გემშვიდობებით ხვალამდე, თუმცა BMG-ს ეთერს უკვე საქმის კურსი აგრძელებს.